მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემა ინტერაქტივის მეთაკოფეიქიშვილი ვარ. დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა საშეშე მერქნის მოპოვება და მასთან დაკავშირებული პრობლემებია. რეგიონის სოფლებში მოსახლეობა ამბობს, რომ ზამთრისთვის მერქნის მოსატანად რთული პროცედურებია საჭირო, რაც თანხებთან არის დაკავშირებული. Სწორედ ამაზე ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში. შეგახსენებთ, რომ გადაცემას წარმოგიდგენთ სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრი ტელეკომპანიებთან, ახალციხის მეცხრიახთან, ბორჯომთან და რეგიონულ მაუწყებელთან ერთად ნედის მხარდაჭერით. დღევანდელ გადაცემაში სტუმრად ახალციხის სტუდიაში იმყოფება კავკასიის გარემოს და ცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელის საქართველოში პროექტის კოორდინატორი სამცხე-ჯავახეთში ნინო ლომიძე. მოგესალმებით, გაბატონო, დიდი მადლობა სტუდიაში მოგწერისთვის. Პირველი კითხვა ასეთ იქნება, ქაბატონო, აცივი და უკვე ღამე მინუსიც ფიქსირდება, თუმცა მოსახლეობა საშემერქანი უკვე მომარაგებული ჯერ არ აქვს და რა ინფორმაცია გაქვთ ამასთან დაკავშირებით, რამდენად რთული მდგომარეობა მუნიციპალიტეტებში? Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემა არის დღეს საშეშე მერქნით მოსახლეობის უზრუნველყოფა. მეც მაქვს ინფორმაცია, რომ ძალიან ბევრ მუნიციპალიტეტში გართულდა საშეშე მერქნით მოსახლეობის უზრუნველყოფა, მაგრამ მეაქვე მინდა აღვნიშნო, რომ ეს პრობლემა იგივე არ გამომდინარეობს და უშუალოდ სატყეო სააგენტოდან. აქ პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ იყო არასწორი ინფორმაცია მოსახლეობაში, რომელსაც ეგონა, რომ თითქოს შეჩერებული იყო მერქნის გაცემის პროცესი, ეს შეჩერებული იყო, თითქოს არ იყო რაღაც კოდებთან იყო დაკავშირებული პრობლემები. თუმცა მე მინდა აღვნიშნო, რომ მაქვს რა ძალიან ხშირი ურთიერთობა და კოორდინაცია სატყეო სააგენტოსთან. მათი მხრიდან ეს პროცესი არ იყო შეჩერებული და პირიქით მთელი წლის განმავლობაში ხდებოდა ტყეკაფების გამოყოფის პროცესი და შემდეგ უკვე მოსახლეობას ჰქონდა იმის საშუალება, რომ დავუშვათ დროულად მისულიყო და მოეხთინა, აიღო ეს ბილეთი და გამოეტანა შეშა ტყიდან. თუმცა ახსენეთ, რომ არ იცოდა მოსახლეობა ამის შესახებ, საიდან შეიძლებოდა, რომ გაიგო? მოსახლეობა მიცოდა, აქ სხვა პრობლემებთან გვაქვს ჩვენ საქმე. პირველ რიგში მოსახლეობა პრობლემას ხედავს რაში და ეს პრინციპში მათი მხრიდან საკმაოდ ობიექტური პრობლემა არის. მოსახლეობას ზამთარში ჭირდება შეშა, მან შესაბამისად ზამთარში უნდა მიიღოს შეშა. და რაც უფრო მარტივად შეძლებს ამ შეშის მოპოვებას, მისთვის ბევრად უკეთესია, გამომდინარე იქითა, რომ დღეს საკმაოდ უჭირს ხალხს და არ აქვს იმხელა თანხები, რომ დაუშვათ გავიდეს და უფრო ძვირი დაუჭდეს შეშით მომარაგება. პრობლემა რაშია? მოსახლეობა რაში ხედავს პრობლემას? პირველ რიგში პრობლემა არის იმაში, რომ ტყეკაფები არის გამოყოფილი საკმაოდ შორს მათი საცხოვრებელი ადგილებიდან, შესაბამისად ეს ურთულებს მას შეშის მოპოვებას. ამბობენ, რომ სატყეო გზები, ანუ ტყეკაფამდე მისასვლელი გზები საკმაოდ ცუდ მდგომარეობაში არის და ესეც საკმაოდ ობიექტური პრობლემა არის დასმული მოსახლეობის მხრიდან. და ასევე მოსახლეობა ხას უსვამს მცირე რაოდენობას, რომელიც კანონით არის გათვალისწინებული, მოგეხსენება 7 კუბომეტრი არის ერთ ოჯახზე გაცემული. ეს არის ის ძირითადი პრობლემები, რასაც ხედავს მოსახლეობა. მაგრამ მეორე მხრივ და როგორც აღვნიშნე, ეს არის საკმაოდ ობიექტური მოთხოვნილება და ობიექტური რეალური პრობლემა, რაც დაუშვათ გება მოსახლეობის მხრიდან. მაგრამ ავიღოთ ახლა მეორე მხარე, ავიღოთ სახელმწიფო, ავიღოთ ის რესურსი, რაც გაგვაჩნია რეალურად და მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს თქვა დეტალური ინვენტარიზაცია არსებული რესურსის არ არის ჯერ ჩატარებული, მაგრამ იგივე არის ძალიან ბევრი რაღაც გარკვეულ მასივებზე ჩატარებული არის ინვენტარიზაცია და იგივე ექსპერტების დასკვნებითაც ტყის მასივები, ტყის რესურსი უახლოეს მომავალში ვეღარ შეძლებს მოსახლეობის დაკმაყოფილებას, იმიტომ რომ ტყის მასივები არის უკვე დეგრადირებული. ის ადგილები, სადაც დაუშვათ სატყეო გზები მისული იყო და მოსახლეობა შეძლო ცოტა უფრო ახლოს, მასთან ახლოს მდებარე ტყეკაფიდან გამოეტანა შეშა, ის ტყის მასივები უკვე გაჩეხილია, იქ ფიზიკურად რესურსი აღარ არის და სატყეოს მინდა გითხრათ, რომ გააჩნია თავისი სპეციალური კრიტერიუმები, რისი საშუალებითაც უნდა გამოყოს ადგილი და
იქ სადაც უკვე ამოწურა თავისი რესურსი ფიზიკურად სატყეოს აგენტო იქ უკვე ვეღარ მოახდეს დაუშვათ ხეების დანობრას. აქედან გამომდინარე მას უწევს ტყეკაფის გამოყოფა ისეთ ადგილას, სადაც ამას ტყის რესურსი, ამის საშუალებას აძლევს ტყის რესურსი. კი ბატონო, რეალურად სად უნდა იყოს გამოყოფილი ტყეკაფი? რეალურად გამოყოფილი ტყეკაფი უნდა იყოს იქ, სადაც ხაზგაუსვამ და ვიტყვი რომ ტყე გაძლევს ამის საშუალებას. ანუ ეს არის კრიტიკა, ხო უნდა ჰქონდეს. მისასვლელი გზები არის აუცილებელი, მე უბრალოდ გეტყვით რომ არის რაღაცა გარკვეული კრიტერიუმი, ამას არის ტყის სიხშირე, ეს არის დაუშვათ იგივე ხისასაკი და რა თქმა უნდა სატყეო გზები ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაზეც სატყეოს აგენტო მუშაობს. დაწყებულია რეგიონში მუშაობა რომ მიიყვანო გზა რეალურად იმ ტყეკაფამდე, თუმცა ესეც საკმაოდ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული და ხშირ შემთხვევაში არ ხდება, ესე ვთქვათ, ვერ ხდება ეს ბოლომდე, ესე ვთქვათ, კარგი გზის მიყვანა. აქედან გამომდინარე მოსახლეობას უწევს შემდეგ ცოტაოდენად უფრო როგორ ვთქვა, მეცა უწევს რა იცი, რომ უფრო მეტად დაიტვირთოს და უფრო მეტად მივიდეს იქამდე. უფრო მეტი შრომა საჭირო ამის. თუკი სხვაგან გამოიყოფა ტყეკაფი, ეს მოსახლეობისთვის იქნება კიდევ დამატებით ხარჯებთან დაკავშირებული. იმიტომ რომ ეს უნდა წავიდეს უფრო შორ ადგილას, იქიდან უნდა მოჭრას. არის მსგავსი პრობლემები, ხო? იგივე არის მსგავსი პრობლემები, იგივე ხა გეტყვით მაგალითად ადიგენის რაიონის მაგალითზე გეტყვით. უახლო უკანასკნელი ერთითვის განმავლობაში საკმაოდ სერიოზული აჟიოტაჟი იყო ატეხილი ამ მუნიციპალიტეტში. არის ასეთი ტყის ტყეკაფი, რომელსაც ირიმჭალას ეძახიან და ეს არის ადგილი, რომელიც არის უდის და არლის სოფლებთან საკმაოდ ახლოს და რა თქმა უნდა ყველა უდეში და არლში მაცხოვრებელ ადამიანს უნდა მიიღოს შეშა ამ ტყის მასივში. იმ მიზეზის გამო, რომ ეს არის ახლოს და არის მარტივად ადვილად მისადგომი. თუმცა უნდა გავითვალისწინოთ, რომ არალში და უდეში სოფლის მოსახლე 2400 ოჯახი ცხოვრობს. გამოდის რომ ეს ირიმჭალის ტყეკაფი თლიანად აი ამ რაოდენობას ვერ და ფიზიკურად ხე არ არსებობს ფიზიკურად რომ დააკმაყოფილოს. აქედან გამომდინარე იმ მუნიციპალიტეტში ადიგენში გამოყოფილი არის სხვა ტყეკაფებიც და მოსახლეობა შეუძლია დაუშვათ წავიდეს და სხვა გამოყოფილ ტყეკაფში აიღოს თავისი კუთვნილი შეშა, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ არის. ფიზიკურად არ არსებობს, აღარ არის იმ ადგილში ის რესურსი, რომ მოხდეს ყოველას დაკმაყოფილება. ამიტომ ის იმაში გეთანხმებით, რომ თუ მოუწევს უფრო შორს წასვლა, შესაბამისად უფრო მეტი ფინანსური რესურსი იქნება საჭირო, იგივე საწვავის ხარჯი იქნება. აქვე მინდა ერთი რამე აღნიშნო და ვთქვა, რომ ფაქტიურად ის 7 კუბამეტრი თითოეულ ოჯახს და მაღალმთიან კატეგორი ზონებში 14 კუბამეტრი, რაცაც იღებს მოსახლეობა, მინდა ვთქვა, რომ ამაში სახელმწიფო ფულს არ იღებს. ფაქტიურად გამოდის, რომ ის თითო ოჯახი იხდის რაღაცა ბილეთის საფასურს 30 ლარამდე მინიმალურს, სახელმწიფო გამოდის, რომ უფასოდ აძლევს შეშას თითოეულ ოჯახს. უბრალოდ ის დამატებითი თანხები, რაც საჭირო არის შეშის მოპოვებასთან დაკავშირებით, ეს არის საწვავის ხარჯები, ეს არის მანქანის ტრანსპორტის ხარჯი და ეს არის დაუშვათ მუშახელის ხარჯი, რომელსაც ოჯახი დაიკი. კი ბატონო, ხშირად ამბობენ ხოლმე, ანუ მოსახლეობა ამბობს, რომ ძალიან რთული პროცედურაა ის მერქანი მიიღო. ანუ ჯერ უნდა მიხვიდე ბანკში, იქ უნდა მოგანიჭონ კოდი, მე უნდა წახვიდე სატყეოში და ასე შემდეგ. და ურთულდებათ მათ და ზუსტად ირიმჭალესთან დაკავშირებით ჩვენ მოგმართა მოსახლემ და გითხრა, რომ როცა მივიდა ამ კოდის მისანიჭებლად, იქ უთხრესად 15 კუბამეტრი ერგებოდა, თუმცა დარჩენილი იყო მხოლოდ 2 კუბამეტრი და ვიღაცამ დაასწრო და უფრო ბევრი წაიღო. ანუ 15-ვე, სხვა 15-ვე ეღე. აიღო, ანუ ამ შემთხვევაში ვინც მოასწრებს, იმას მეაქვს ბევრი დასწრებაზეა შეშის გარდა. ანუ როგორი სიტუაცია არის? მე აღნიშნე და ვთქვი, ანუ პროცედურებს რაც შეეხება, მინდა ვთქვა, რომ არ არის არავითარი რთული პროცედურა და დროში ეს ვთქვათ გაწელილი პროცედურა არ არის. უნდა მიხვიდე, როგორც აღნიშნეთ, უკვე ლიბერტი ბანკში აიღო დაუშვათ კოდი, გადაიხადო ის რაღაც მინიმალური გადასახადი, შემდეგ მიდიხარ უკვე სატყეოში, რომელიც გაძლევს დამზადების ბილეთს და შემდეგ მეტყევი საშუალებას მეტყევე გინომრავს, ასე ვთქვათ, ხებს და ხდება შემდეგ ჭრები.
ეს არ არის რთული პროცედურა. კოდს ელოდება ხშირად ხალხი, ანუ მოსახლეობა მიდის და ელოდება კოდი მიანიჭონ და ეუბნებიან ცოტა ხანში იქნებ მოხვიდეთ კიდე. კი ბატონო, ამასთან დაკავშირებით გეტყვით რომ ძირითად შემთხვევაში მე არ ვიცი ლიბერტი ბანკი რატო ამბობს ხოლმე ამას. არ შეიძლება მართლაც ესე ხდებოდა, უბრალოდ მე არ ვიცი. მე ერთადერთი ვიცი ის რომ აი მაგალითად ბოლოს იყო ესეთი სიტუაცია რომ გამოყოფილი იყო ტყეკაფი, იგივე ამ ირიმჭალის ტერიტორიაზე იყო გამოყოფილი ტყეკაფი, სადაც დაუშვათ დასრულდა ამოიწურა ის მოცულობა, რაც გამოყოფილი ქონდა სატყეო სააგენტოს. შემდეგ მოხდა დამატებითი დანომრვა ამ კონკრეტულ ტყეკაფზე და აი ეს დამატებითი დანომრვის პროცესში რაღაცა გარკვეული პერიოდი შეჩერებული იყო ნამდვილად იმისათვის, რომ დასრულებულიყო გამოყოფის პროცესი და გადაეცათ კოდები მოსახლეობისათვის. ეხლა რაც შეეხება იგივე იმ თქვენს მაგალითს კონკრეტულად, რაც მოიყვანეთ. ანუ როგორც აღნიშნე, ირიმჭალაზე გამოყოფილი ტყეკაფით ვერ მოხდება, ფიზიკურად არ არის ამ თხელა რესურსი, რომ დაკმაყოფილდეს მთლიანად უდის და არნის მოსახლეობის მოთხოვნილებები. აქედან გამომდინარე, ის კონკრეტული რაოდენობა, რაც ქონდა, არ ვიცი, მაგალითისთვის ვთქვი, რომ დაუშვათ 300 კუბომეტრი ქონდა გამოყოფილი სატყეო სააგენტოს, გავრცელა ინფორმაცია, რომ ბანკში შეგიძლიათ მიხვიდეთ და ამ კონკრეტულ ტყეკაფზე უკვე შეგიძლიათ დაიწყოთ ბილეთების აღება. ვინც გამოდის ეგრე, რომ ვინც მივიდა და მოასწრო, ესე ვთქვათ, აღება, იმათ მაიღეს ამ ტყეკაფზე ეს შეშის მოპოვების უფლება, ვინც არა, დაუშვათ იგივე ეს 2 კუბომეტრი ვინც აიღო, იმ ადამიანს უკვე დანარჩენი თავისი დარჩენილი რაოდენობის მიღება უკვე შეიძლება სხვა ტყეკაფზე. კი ბატონო, ადიგენში ქონდა იგივე პრობლემა ტყეკაფის კერძო პირისთვის გადაცემასთან დაკავშირებით. კერძო პირს ქონდა აღებული ეს ტყეკაფი და მოსახლეობა ამბობდა, რომ ამ კერძო პირს გამოჰქონდა თვითონ საშეშე მერქანი და მოსახლეობას აღარ ჩებოდა, მიუვალ ადგილებისთვის იყო, მიუვალ ადგილებში იყო სხვაგან ტყეკაფი მისთვის გამოყოფილი. გასხვისება რამდენად შეიძლება ტყეკაფის? იცით რა არის, ტყის გასხვისება არ შეიძლება. მაგრამ შეიძლება დაუშვათ იგივე გადაეცეს მართვა, შეიძლება იჯარით გადაეცეს კერძო პირს და ანუ ლიცენზირების მეთოდით მოიპოვოს ტყეში შესვლის უფლება, რომელიც შემდეგ დაუშვათ გარკვეული წლების განმავლობაში იმ ანუ ლიცენზირება იყო 2 წლის ვადით თუ არ ვცდები და იჯარა იყო 59 წლით გადაცემა იგივე კერძო პირებისთვის სარგებლობაში, ხო? და ასევე შეიძლება თვითმმართველობებს, მუნიციპალიტეტებს გადაეცეთ მხოლოდ და მხოლოდ მართვაში. ამ შემთხვევაში ეს ლიცენზიანტი იქნება თუ ეს მოიჯარა, რომელსაც აქვს ტყეში შესვლის უფლება და აქვს რაღაც გარკვეული ადგილი აღებული, მას აქვს იქ სამასალე მერქნის დამზადების უფლება. წელს მივიღეთ სატყეო პოლიტიკა, სატყეო პოლიტიკის დოკუმენტი იქნა შემუშავებული, სადაც ეს პუნქტი კონკრეტულად გაიწერა, რომელიც ასევე შეთანხმებული არის უკვე ცენტრალურ დონეზეც, რომ დაუშვათ იგივე ამ კერძო პირებმა, რომელსაც გადაეცემა ან სარგებლობაში, ან იჯარით, ან ლიცენზირების მეთოდით კონკრეტული ტყის მასივი, მოახდინოს შეშის დამზადება და მისი დაუშვათ მოსახლეობისათვის მიყიდვა. არ ვიცი ამას ეს დაწყებულია თუ არა, მისი ამოქმედება ამ ეტაპზე რა სიტუაცია არის, ამ მიმართულებით არ ვიცი. კი ბატონო, რა ინფორმაცია გაქვთ წინა წლებისგან განსხვავებით, რა სიახლეებია მოსახლეობისთვის შეშის? წელს აგვისტოს თვეში შევიდა ცვლილება კანონში, მოგეხსენებათ რომ დაშვებული რაოდენობა, რომელიც მოსახლეობა უნდა მიიღოს, ეს არის 7 კუბური მეტრი, რაც რჩება ოღონდ მხოლოდ გარკვეული მოსახლეობისათვის, იმ სოფლებისათვის, რომლებიც გადიან მაღალმთიან ზონაში, მათთვის რაოდენობა გაიზარდა 14 კუბომეტრამდე. ეს არის სიახლე. კი ბატონო, და კონტროლის მექანიზმზე რა სიტყვით, როგორ უნდა მოხდეს გაკონტროლება, როგორი მერქანი იჭრება, სად იჭრება და რაოდენობა? გაკონტროლებას ახდენს სატყეო სააგენტო, გაკონტროლება ხდება მეტყევეების საშუალებით, რომლებიც არიან კომპეტენტური ადამიანები, რომლებმა ძალიან კარგად იციან თუ სად, როგორ უნდა მოხდეს იგივე ხეების დანომრვა. შესაბამისად მათი საშუალებით ხდება იგივე დანომრვაც, მოჭრაც და ტყიდან, ესე ვთქვათ, ისინი იძლევიან საბუთს
დამზადების საბილეთს ეძახიან რავადებში, როგორ უნდა მოხდეს ამის გაკეთება. ჩვენი ორგანიზაცია თუ ერთვება ამ ყველაფერში? ჩვენი ორგანიზაცია, ესე ვთქვათ, უშუალოდ პირდაპირ არ ვერთვებით მეტყევეების დონეზე და უშუალოდ შეშის კონტროლში, თუმცა ჩვენ საკმაოდ აქტიური თანამშრომლობა გვაქვს სატყეოს აგენტოსთან და მათთან ერთად ვახდენთ ზოგადად მთლიანად სატყეო სექტორის იგივე რეფორმირების პროცესი იქნება თუ სხვა რამე მიმართულება იქნება, ერთობლივად რაღაც გარკვეულ მონიტორინგს ვახორციელებთ. მაინტერესებს რა ხდება მაშინ, როცა ადამიანი ბუნებრივი აირით სარგებლობს და საშეშე მერქნის შეძენას რუს, რაიმე ახალი ხო არ ხდება ან საერთოდ რა რეგულაციებია? ეხლა ძალიან კარგი საკითხი არის ეს და ამასთან დაკავშირებით რაღაც გარკვეული პატარა მონახაზი მინდა გავაკეთო რა. როგორც უკვე აღნიშნეთ, გადაცემის დასაწყისშივე ტყის რესურსი საკმაოდ მცირე არის და უახლოეს მომავალში ნამდვილად ვეღარ შეძლებს მოსახლეობის დაკმაყოფილებას. ოფიციალური მონაცემებით მარტივი კალკულაცია რო გავაკეთოთ, საქართველოში არის სადღაც 3 მილიონზე ცოტა მეტი მაცხოვრებელი, ხო? რაც გამოდის 700,000-ზე მეტი ოჯახი გამოდის ქვეყანაში. 700,000 ოჯახის რომ უახერხო შენ დაკმაყოფილება ყოველწლიურად საშეშე შეშით 7 კუბამეტრი რო ვივარაუდოთ, ეს გამოდის სადღაც დაახლოებით 5 მილიონი კუბური მეტრი შეშა არის საჭირო ყოველწლიურად იმისათვის, რომ მოხდეს საქართველოს მთლიანად ყველა რეგიონში მოსახლეობის დაკმაყოფილება. ოფიციალური მონაცემებით, რასაც ჩვენ ვიღებთ, გამოდის, რომ ოფიციალური მონაცემებით მთლიანად საქართველოში 700,000 კუბური მეტრი გამოყოფა ხდება. ანუ რა გამოდის? თითო ერთ მოჭრილ ხეზე, სადღაც 4 ლეგალურ ხეზე, 4-5 არალეგალური ხეზე იჭრება. გამომდინარე იქიდან, რომ თუნდაც იგივე იქამდე რომ მივიდეთ, რომ 7 კუბამეტრი მოსახლეობას რეალურად არ ყოფნის და სხვა გზა არ რჩება იმისათვის, რომ გაათფოს თავისი ოჯახი. აქ მთავარი ძირითადი ძირეული პრობლემა ეს არის ალბათ სახელმწიფო მიდგომა. სახელმწიფო უნდა შეცვალოს თავისი და ესე ვთქვათ სათფობი რესურსით უზრუნველყოფის პრაქტიკა საქართველოში და დღეს მე რამდენადაც ვიცი დაწყებული არის უკვე ამასთან დაკავშირებით ძალიან აქტიური დიალოგი ფინანსთა სამინისტროსთან, ენერგეტიკის სამინისტროსთან, იგივე ნუ წამყვანი როლი რა თქმა უნდა ამაში გარემოს და სამინისტროს უკავია, რომ დაუშვათ მოვძებნოთ რაღაცა სხვა ალტერნატიული წყაროები, რითიც შეიძლება მოხდეს მოსახლეობის ზამთარში გათბობის უზრუნველყოფა. თავიდან რა თქმა უნდა ეს მოსახლეობის ზონაზე შეიძლება არ იყოს ამისი განხორციელება, ასე ვთქვათ, ეფექტური, მაგრამ რომ ავიღოთ საქართველოში ძალიან ბევრი საბიუჯეტო ორგანიზაცია, ძალიან ბევრი დიდი რაოდენობით იგივე კერძო სექტორის სექტორში არსებული ბიზნესები, მაგალითად ძალიან დიდი სასტუმროები, ესენიც კი შეშაზე თბებიან და შესაძლებელია, რომ თუნდაც საბიუჯეტო ორგანიზაციები გადავიყვანოთ ბუნებრივ აირზე, თუნდაც იგივე დიდი სასტუმროები, რომლებიც ძალიან დიდი რაოდენობით შეშას მოიხმარენ, ისინი მაინც გადავიყვანოთ ბუნებრივ აირზე, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მოხდება უკვე რაღაცა გარკვეული რესურსის გამოთავისუფლება, რომელიც უკვე შესაძლებელია მოსახლეობას მოვახმაროთ. იმ თქვენ კითხვას, თქვენს კითხვას რაც შეეხება, იგივე ადამიანი, რომელსაც აქვს დაუშვათ ბუნებრივი აირი, რამდენად უნდა მიიღოს მან შეშა? ჩვენ თვლით რომ და ჩვენი პოზიცია არის ესეთი, რომ ამ შემთხვევაში თუ ის ნამდვილად თბება ბუნებრივ აირზე, მაშინ ამ შემთხვევაში არ უნდა ხდებოდეს ამ ოჯახისთვის შეშის გამოყოფა. იყო შემთხვევა, როდესაც მუნიციპალიტეტებმა გადასცეს მონაცემთა ბაზები სატყეოს სააგენტოს, ამ ბაზებში არ იყო შეყვანილი ესეთი ტიპის ოჯახები და შესაბამისად ყველა შეეძლო შეშის აღება, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ამაში უნდა გაძლიერდეს კონტროლი და ის ადამიანები, რომლებსაც აქვთ სახლში ბუნებრივი აირი, რომლებიც რეალურად აქ სხვა უბარაში არის, შეიძლება ბუნებრივი აირი ქონდეს სახლში მიყვანილი და ბუნებრივ აირს იყენებდნენ მხოლოდ დაუშვათ წყლის გასათბობა და არ ქონდეს ამაზე მთლიანად გათბობის სისტემა დამონტაჟებული, მაგრამ არიან ოჯახები, რომელსაც აქვთ გათბობის სისტემა დამონტაჟებული, შესაბამისად გათბობის სისტემაზე გვაქვს ამ შემთხვევაში გათბობის სისტემაზე გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ აღებული, იმიტომ რომ ის მონაცემთა ბაზები ასევე, რომლებიც მუნიციპალიტეტმა გადაცა სატყეოს სააგენტოს, იქ ძალიან ბევრი ადამიანი შეყვანილი იყო ისეთი, რომელსაც აქვს ბუნებრივი აირი სახლამდე მიყვანილი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ შენ გათბობის სისტემა გაქვს. შესაბამისად, ესეთი ტიპის ადამიანებს უნდა მიეცეს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უნდა მოახდინოს როგორმე ზამთარში გათბობის უზრუნველყოფა, მაგრამ უნდა მოხდეს ასევე გამიჯვნა ამ მონაცემთა ბაზაში იმ ადამიანების, რომლებსაც აქვთ ოჯახებში გათბობის სისტემა და შესაბამისად ამ ადამიანებმა არ უნდა მიიღონ
შეშე. Ე ბატონო, წინა წლებისგან განსხვავებით წელს მაღალმთიან რეგიონებში 15 კუბომეტრამდე დაიშვა. 14 კუბომეტრამდე დაიშვა ხის მეჭრა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბევრი ხო არ არის ეს რაოდენობა, იმიტომ რომ ვახსენოთ, რომ ტყის ეს შეიძლება განადგურდეს მთლიანად. ძალიან შეიძლება ხა ცუდად გამომივიდეს, მაგრამ ვიტყვი რომ ძალიან ბევრია. ასევე 7 კუბომეტრიც კი მესმის მაღალმთიან ზონებში ზამთარი გრძელვადიანია, მესმის დაუშვათ ის რაოდენობა 7 კუბომეტრი თუ ეს 14 კუბომეტრი შეიძლება არ იყოს, მაგრამ ცოტათი ალბათ მოსახლეობასაც მეტად გჭირდება დაფიქრება უფრო ენერგოეფექტურობასთან დაკავშირებით. იგივე არსებობს ბევრად ეფექტური ღუმელი, რომელიც ნაკლებ რესურსს მოიხმარს და იგივე სამეგრელოს რეგიონში მე რამდენადაც ვიცი, რაღაცა გარკვეულმა პროექტებმა იმუშავეს და იქ მოხდა ისე, რომ 7 კუბომეტრი სრულიად საკმარისი იყო ერთი სეზონისათვის. ამ შემთხვევაში მოსახლეობის მხრიდან არ ხდება ასევე გათვალისწინება და გათავისება იმის, რომ შეშა არის საკმაოდ ძვირადღირებული რესურსი და გამოდის, რომ ძალიან ბევრად ძალიან ძვირადღირებულს და ძალიან ესე ვთქვა ძვირფასი რესურსის გამოყენება ხდება საშეშედ და ეს რესურსი, რამაც შეიძლება სერიოზული ეკონომიკური შემოსავალი მოუტანოს იგივე თუნდაც სამცხე-ჯავახეთის რეგიონს, მე ამასთან დაკავშირებით ადრე მქონდა საუბარი იგივე ადიგენის ხელმძღვანელობასთან. ახში შემთხვევაში, როდესაც ხდება შეშის ტყეკაფის გამოყოფა საშეშე თუ სამასალეთ, საშეშე მერქანი იმდენად ნაკლებად არის დარჩენილი, რომ ხდება სამასალე მერქნის გამოყოფა შეშისათვის, რომელიც საკმაოდ დიდი ეკონომიკური ზარალის მომტანი არის, იმიტომ რომ ის რესურსი, რამაც შეიძლება შენ რეგიონში საკმაოდ დიდი ფინანსური შემოსავალი შემოგიტანოს, გამოდის, რომ მიდის და ეს ვთქვათ, ღუმელში იწვება და მაგრამ შემდეგ უნდა ხდებოდეს ამისი აღდგენა, არა? საშეშე მერქნის, სადაც გამოიყოფა, ვთქვათ, მერქნის ჭრის პროცესისთვის განკუთვნილი იქნება ტერიტორია, იქ არ ხდება შემდეგ აღდგენა. აუცილებლად უნდა ხდებოდეს აღდგენითი სამუშაოები, უნდა ხდებოდეს ხის დარგვაც და მე აღნიშნე, რომ ტყეები საკმაოდ დეგრადირებული არის ჩვენს რეგიონში და არამხოლოდ ჩვენს რეგიონში. სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ ბოლო რამდენიმე წელს განმავლობაში მსგავსი ტიპის საქმიანობები არ მომხდარა. არ ხდება რეალურად ტყის აღდგენით სამუშაოები, არ ხდება ახალი ხეების დარგვა, რაც ასევე საკმაოდ გრძელვადიან პერსპექტივაში საკმაოდ დიდ პრობლემებთან იქნება დაკავშირებული. ისევ იქამდე მივდივართ, რომ ტყის რესურსი აღარ იქნება საკმარისი იმისათვის, რომ დააგმაყოფილოს მოსახლეობის მოთხოვნილებები. კი ბატონო, და ბოლოს შევაჯამოთ უკვე ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ხო არ დაუგვიანდა მოსახლეობას ეს შეშის მოტანა, იმიტომ რომ მაღალმთიან ზონებში შეიძლება უკვე ჩამოთოვოს კიდეც, ან შესაძლებელია ჩამოთოვა კიდეც და ხო არ დაგვიანდა იგივე ბილეთების აღება, იგივე კოდების მინიჭება? ისეთ რა არის, საკმაოდ დაგვიანდა და ამაში ალბათ არ ვიცი, არ მინდა ხა ცუდად გამომივიდეს, მაგრამ მის პასუხისმგებლობა იკვეთება. მე ამ საკითხთან დაკავშირებით მქონდა სატყეოსთან საუბარი და მათ გარკვევით მითხრეს, რომ ჩვენი მხრიდან ეს პროცესი არ შეჩერებულა. ჩვენ არ გაგვიჩერებია ტყეკაფიდან, ასე ვთქვათ, გაცემის პროცესი. ეს არის წლების განმავლობაში მიმდინარეობს. ეს არის უბრალოდ გარკვეულწილად თვითონ მოსახლეობის პასუხისმგებლობაც, რომელიც რაღაცა სხვა სოფლის მეურნეობის საქმიანობით იყო დაკავებული და შემდეგ უკვე ის ზოგადად ეს ქართული ბუნებაც არის, მოდი პირდაპირ ვიტყვი რა, როდესაც ბოლო წუთში მივდივარ, მაშინ ვაკეთებ რაღაცას, როცა უკვე თოვლი მოვიდა, რატო გამოგაქვს, რატო მიდიხარ მაინც და მაინც ნოემბერში და ოქტომბერში შეშის მოსაპოვებლად, როცა შენ შეგიძლია შეშა მაისშიც აიღო, ივნისშიც აიღო, ივლისშიც აიღო. ანუ გარკვეულწილად ალბათ მოსახლეობის პასუხისმგებლობაც არის ამაში, იმიტომ რომ რო კიდევ მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, სატყეოს მხრიდან არ მომხდარა ამ პროცესის შეჩერება, ანუ იგივე ის რაც აღვნიშნოთ, რომ კოდები არისო ჩასწრებული. ყველა მუნიციპალიტეტში შეეძლოთ მთელი წლის განმავლობაში სამცხე-ჯავახეთის ყველა სამცხე-ჯავახეთის კიდევ და კიდევ ხაზს უსვამ, რომ ვერ ვეყნობი სატყეოს ინფორმაციას მთელი წლის განმავლობაში შეეძლოთ მათ შეშის მოპოვება. ეს პროცესი არ შეჩერებულა. კი ბატონო, დავასრულოთ მაშინ ჩვენი გადაცემა. ძალიან დიდი მადლობა კალატონინო სტუდიაში მოგზაურობისთვის. შეგახსენებთ, რომ კავკასიის გარემოსდაცვითი ცუთი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელი საქართველოში პროექტის კოორდინატორი სამცხე-ჯავახეთში კალატონინო ლომიძე იმყოფებოდა ჩვენთან და საშე მერქნის მოპოვებასთან დაკავშირებით საუბრობდა. მე დღეს ამ დგენ მშვიდობებით ნახვთ.